საძირკველი ეგრეა შეაღებულ ძალების საქართველოში არის ეროვნული გვარდია, რომელიც ჩამოყალიბდა მოხალისეებით და შემდგომ უკვე ჩამოყალიბდა როგორც საბრძოლო ელემენტი. და შემდეგ რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა და პრეზიდენტად ზუსტად გამსახურდი ავირჩიეთ, თითოეულში დადგა რაღაც ძალის ჩამოყალიბება, როგორც შინაგანი ჯარი იყო ადრე, ისეთი იყო ქართული შინაერთი საჯარო. ეს არ იყო მხოლოდ სახალხო ლაშქარი, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ჩანასახი, ესე ვთქვათ, რეგულარული არმიის, პროფესიული არმიის. ეს იყო ეროვნული გვარდია, სადაც იყო 60 წლის მამაკაცებიც, სადაც იყო 14 წლის ბავშვებიც. ენთუზიაზმი იყო ისეთი, მშობლებს მოყავდათ ჩვილები. უხაროდათ, რომ შეიქმნა ეს დანაყოფი გვარდია. ერთი სხვა მედია და გვარდიის ჩამოყალიბების პროცესი, ბატალიონების შექმნა. წესიერად წვრთნაც კი არ იყო ჯერ ჩატარებული, როდესაც უკვე უწევდათ საბრძოლო მოქმედებებში ჩართვა. პრაქტიკულად არ ყოფილა ბატალიონი, რომელსაც ბატალიონის 15-20% თავისი ბრძოლების არ დაეკარგა, განსაკუთრებით აფხაზეთის კონფლიქტის დროს, როდესაც იმატა მასშტაბებმა, ომის მასშტაბებმა. გვარდიული ნაწილი ეს იყო ავანგარდი ქართული შეიარაღებული ძალების. ჩვენ ფაქტობრივად აღმოჩნდით გვარდიელები მუდმივი წინახაზზე ყოფნის პროცესში, მუდმივი მსხვერპლისა და თავგანწირვის პროცესში და აი ამან გამოიწვია ძალიან დიდი მსხვერპლი. აფხაზეთის კონფლიქტის შემდეგ ეროვნული გვარდიის ქვედანაყოფები დაუბრუნდნენ დისლოკაციის ადგილებს და ეტაპობრივად ახორციელებდა პირადი შემადგენლობის დაკომპლექტებას. მიმდინარეობდა ოფიცერთა პირადი შემადგენლობის მივლინება სხვადასხვა ქვეყნებში უმაღლეს სამხედრო სასწავლებლებში კვალიფიკაციის ასამაღლებლად. ეროვნული გვარდია აქტიურად მონაწილეობდა გეგმით გათვალისწინებულ ყველა ღონისძიებაში, როგორც საველეს სწავლებებში, ისე ანტიტერორისტულ ოპერაციებში, მაგალითად 91-ში უმალოში. ჩვეულებრივად სახმელეთო ჯარებს ამოცანები და ფუნქციები გააჩნდა, იგივე ამოცანები და ფუნქციები გააჩნდა. იმ პერიოდში გვარდიაში იყო ერთი მოტომსროველი ბრიგადა და ცალკეული უზრუნველყოფის საბრძოლო უზრუნველყოფის ქვედანაყოფები. როდესაც სამობილიზაციო შტაბები რაიონების გადმოეცა ეროვნულ გვარდიას 2003 წელში, მაშინ განესაზღვრა, რომ ის მომზადებდა მათთან ერთად გაიწოდა რეზერვს. ეს რეზერვის მომზადება დაიწყო 2004 წელში. ამ პერიოდებში 2008 წლამდე, აი კონფლიქტის დაწყებამდე, საერთო ჯამში მომზადდა 56 ბატალიონი, ეს იყო 28000-ზე მეტი რეზერვისტი. მეჯერმე შეიცვალა თავისი ფუნქცია, თუ დაუშვათ 99 წლების დასაც კი ეს იყო მთავარი საბრძოლო ძალა. შემდგომში ის გარკვეულ პერიოდში იყო დაკნინებული, ძირითადი აქცენტი გაკეთდა სხვა სამხედრო შენაერთებზე და სამხედრო სტრუქტურებზე. იყო პერიოდი, როცა ცდელობა იყო ის ექციათ ეგრეთ წოდებული პარტიული ჯარის თავშესაყარად. იყო შემდეგი პერიოდი, როცა ეროვნულ გვარდიას მხოლოდ რეზერვისტებს მოიაზრებდნენ, მხოლოდ როგორც რეზერვისტების თავშეყრის ადგილად, უკვე ტრანსფორმირებული, მაგრამ მაინც რეზერვისტების. ეხა ფაქტიურად გამოკვეთილია რა როლს შეასრულებს ეროვნული გვარდია.
დღეს ორი თავარი ამოცანაა ეროვნულ გვარდიას. ეს არის საბრძოლო ამოცანები და საგანგებო სიტუაციების დროს ხელისუფლების დახმარება ამ მიმართულებითაც მუშაობს ეროვნული გვარდია. გარდა რომ რეზერვისტებს ამზადებდა და ყავს კადრირებული ბრიგადები, ორი ბრიგადა, მეათე და მეოცე, ერთი მეათე არის სენაკში და მეორე მეოცე კადრირებული ბრიგადა არის თელავში. მას ყავს აგრეთვე ამ ბრიგადებთან მიმბულია მომზადების ცენტრები, ერთი არის პალდოზე და მეორე არის სორტაში. კიბერუსაფრთხოების მიმართულებით დაიწყება რეზერვის მომზადება. რამდენიმე ოცეული ადამიანი, რომელიც რეზერვში ჩაეწერება, ეროვნული გვარდიის მონაწილეობას მიიღებს სპეციალურ სწავლებებში კიბერუსაფრთხოების. მომავალ წელს არის დაგეგმილი უკვე, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობით რეზერვისტების გაწვევაც მოხდეს და მათი მომზადება გადამზადებაც ეროვნული გვარდიის ბაზაზე. ავღანეთში ფრთის ხარდაჭერის მისიაში ჩვენი გაძლიერებული ოცეულია, რომელსაც ძალიან დიდი პასუხისგებლობა აქვს. ჩემც არის ოჯახი, დიდი ოჯახი, რომელთანაც ერთად 25 წელია მოვდივარ. 25 წლის განმავლობაში ჩემი ბოლოთან ერთად გავიარეთ ეს გამარჯვებების დამარცხებებით. არც გამჩენია სული, სადმე გადასულიყავ. ჩემი ოჯახია. დაგ გავიზარდე თითქოს. ანუ გვარდიელობა არ არსებობს რაღაცა დროის მონაკვეთი. გვარდიელობა არის სიცოცხლის ბოლომდე, უკანასკნელ ამოსულთვამდე. აი ეს არის გვარდიელობა ჩემთვის და იმ პირად შემადგენლობისთვის, ვისთანაც ერთად მე ყოფილვარ და გაჭირებაც მინახია და სიხარულიც და ის დიდი სიყვარული, რომელიც მათთან მაკავშირებს. აი ეს არის გვარდიელობა.